შრატი დამზადებულია დაბალ და მაღალ მოლეკულურ ჰიალურონის მჟავაზე, რაც ხელს უწყობს კანის ერთ ფერში მოყვანას, ასევე წვრილი ნაოჭების ალაგებას, ასევე შეიცავს ე ვიტამინს, პეპტიდებს და ძალიან კარგია გამოვიყენოთ როგორც დღის საათებში, ასევე ღამის საათებში, როგორც სახეზე, ასევე თვალების ირგვლივ. შრატი უნდა დავიტანოთ სველ სახეზე, უნდა დავიმუშავოთ კარგად კანი, დაველოდოთ 10 წუთი. შეიწოვება სახის კანში, ასევე მოხდება კანის დაჭიმვა და შემდეგ აუცილებელია ვიხმაროთ როგორც ღამის ბოტოქს კრემი, ასევე დღის ბოტოქს კრემი. გისურვებთ ჯანმრთელობას, სილამაზეს და ბედნიერ დღეებს და ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც მიდგახართ გვერდით, მეხმარებით და მიზიარებთ ვიდეოებს. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ყველას, ძალიან მიყვარხართ და გაფასებთ ყველას. გაიხარეთ.